მეორე სეზონის პირველი ნახევარი ჩავამთავრეთ. ერთი დიდი ამბავი უკვე მოუყევით, ერთ დიდ გარემოს უკვე მოშორდით, რასაც ციმბირი ქვია. სპოილერი არ გამოვა, იმიტომ რომ თავი გმირო ციხეში ხვდება, ყველა მიცის რომ გაიქცევა და მთავარია როგორ გაიქცევა. კარგი ხარ არა? რა? ეს მიჩი. ყველა რაღაცას გავაკეთე. აი როგორ გაიქცევა, უკვე გავაკეთეთ რა. და ძალიან სხვანაირი გამოვიდა. ცოტა გავსასტიკდით მეორე სეზონში, მაგრამ ციმბირი სასტიკი ადგილია და იქ გმირი და იმაზე წესიერი კაცი ვერ დარჩა ბოლომდე. შესაბამისად ლუკა მაისურაძის პერსონაჟიც შეიცვალა რა, ადამიანი რომელიც სამართლიანობისთვის იბრძოლა, იმდენ უსამართლობა შეესწრო, რომ თვითონაც მოუწია ცოტა ხელების გასვრა. გამარჯოს. რა გინდათ? შენ გაცნობა გვინდა? მეგობრობა. მეგობრებს არ ვეძებ. და მე შემსას მიხედა. მოგელაპარაკები ზურგს ნომოთ. და თვალებში მიყურე. ესე იგი, ვეგა ხავარს ლაზარ ვარდუკაძე, ხიდორის აკადემიის ინსტრუქტორი. ამ პროექტზე ვმუშაობ პირველი სეზონიდანვე და ჩემი მოვალეობა საბრძოლცენების დადგმა. ამ წუთას დავთ ერთ-ერთი მთავარი გმირის ჩხუბის წერას. ჩამოვდივართ ნელ-ნელა ტიფლისისკენ, ნაცნობ გარემოში და სიამდვილეში ეს გარემო, რომელიც მაყურებელმა პირველ სეზონში დატოვა, არის ძალიან შეცვლილი და გადაგვარებული, უფრო მეტი პრობლემა, უფრო მეტი სირთულე და უფრო დიდი მასშტაბი ხდება საბრძოლველად რა, იმიტომ რომ თუ ადრე თავადებს ვებზოდით, ეხლა ომში შევდივართ და ამ ომისთვის მომზადებას ვიწყებთ. გადმოვიდეთ ამ ფაზაში, ნაცნობი გმირები პირველი სეზონიდან გვიბრუნდებიან ნელ-ნელა, მეორე სეზონში ვინც ყავდა ციმბირში ეს პერსონაჟებიც მიყვავს. მეორე სეზონის ხასიათი, განწყობა, სათქმელი და პრობლემები პირველი სეზონისგან განსხვავდება რა, მაგრამ იმ თავი რაღაცა ეს ტიფლისის კოზირი რაც იყო, იმას ვინარჩუნებთ რა. ნუ თუ გინდ იგივე ქალაქში ხდება მოქმედება, თითქმის ნაცნობი გარემოა მეორე ნაწილში სეზონის და თითქოს ატმოსფერო იგივეა, მაგრამ შიგნით საერთოდ სხვა და სხვა რაღაცა ხდება რა. მოძრაობა წავიდა. სოსოა ფეთქე. მეორე სეზონის გადაღებებს ალბათ ნოემბრის ბოლოს მორჩებით, შეიძლება მეათე სერია, რომელშიც ამინდი გჭირდება ცოტა ისეთი, გადავიდეს დეკემბერში, მაგრამ მეორე სეზონი ნოემბრის ბოლოს დამთავრდება. ანუ მაყურებელი ნახავს პირველ სერიას 2 ნოემბერს და ჩვენ უკვე წესით ნოემბრის ბოლომდე გადაღებული გვექნება მთელი სეზონი. ხმა ჩაიგდეთ, რომ თქვენც იგივე ბედი გელით. ვიცი. მეც შენს აი ამ პატივცემულსაც. სიკვდილი რა ჩემი ფეხები. პასუხისმგებლობა არის ფეურად მეტი რა, იმიტომ რომ პირველ სეზონს იმდენმა ადამიანმა უყურა და იმდენი მეზობელი გაწუხებს უკვე როლის გამოა ახალი სეზონი, რომ ხვდები, რომ ის რაც იყო იმაზე კარგი და ანუ იმაზე ბევრად კარგი, თუ არა ისეთი მაინც უნდა გამოგივიდეს. პირველი სერია მაინც გონდა, რომ მაყურებელი აი მაინც პირველ სერიაში სულ სხვა რაღაცას დაელოდება რა, რაღაცა მაინც დააკლდებათ რა, მაგრამ მე ნელ-ნელა ისე მიდის ამბები, რომ ორი ნოემბრიდან ამ ყველაფრის გაცდენა არ გამოვა.